შენთან ძილი მინდა შენგან შვილი მინდა შენი სიცოცხლისთვის თუნ სიკვდილი მინდა შენი შუქი მინდა შენი ჩრდილი მინდა შენი წაროსწყალი შენი ხილი მინდა ჩემი არ მეყოფა სხვისი წილი მინდა სხვა დაბადების დღე სხვა ქორწილი მინდა შენი საიდუმლო ყველა ღილი მინდა შენი ბაგე მინდა შენი კბილი მინდა მე შენს ნაკვალევზე სულ სიკვდილი მინდა შენ რომ უნდა მოკლას ის სიკვდილი მინდა შენთან სულ სიმღერა სულ ღიმილი მინდა შენ რომ დაგწამებენ მეც ის ცილი მინდა ჩვენ რომ შეგვერთებს ის მანძილი მინდა შენი ყველა ვალი გადახდილი მინდა შენთვის რენო მინდა შენთვის ზილი მინდა შენი შემოხედვა მაუფილი მინდა მთელი საქართველო ასე ზრდილი მინდა შენად დასახსნელად ავთანდილი მინდა შენთან ძილი მინდა შენგან შვილი მინდა